ჩემო 5 წიგნზე იკითხე. 10, 20. დედაღამე და იჩოქი აქა. თუ სიყვარული არ გექნა და თავმდაბლობა, წაშელია შვილო ყველაფერი. მაგას ერთხელ რო თქვა, ღმერთო შემიწყალეო და გადაიწერო პირჟვანი და სიკეთე აკეთო, ის შეგიწყალებს. ვისაც უნდა შენი პუტუ და შენი წიგნები მთელი იგი. არა, ლოცვას ახლა რას უძახი მამა, აქ გულიც და აზრიც რო ერთმანეთს ემთხვევა. გულით და აზრით ვერაფრით ვერ ილოცებ, თუ არ გიყვარს შენ ვინმე და არ გეცოდება ვინმე. აგე წახვალთ მერე ერთმანეთს გამკითხავთ, ერთმანეთს უტყამთ, ერთმანეთს ყვირი რა ვიცი რას არ უკეთებთ კაცო. რა სიკვეთი შეგეწევათ? მერე ამბობთ იმას, რატო დამატკდა იქო მეოთამდეო, რატო რა დროს შეგეწევა, იცი ბერის ლოცვა და ნამდვილი ადამიანის ლოცვა. რა დროს შეგეწევა, იცი ქე რო შენ იქცევი, კარგად. კარგად, ახლა შეიძლება ადამიანი შეცდეს რაღაცეებში, მაგრამ თუ ის არასდროს არ შეცდება, იმას გული კეთილია, ესე ის. არ შეგიცდება ეს რა. თუ კეთილი არ გაქვს გული, რა ბოროტიც აღარ იბოროტ წახვალ იმ ქვეყნ. გინდა წიგნი იკითხე და გინდა ჯვარზე დეიძინე გუმბათი იყო, ხო ის, იგი დეიტანე კოიკა და ადექი. არ გიშველის არაფერი. ამას თუ სწავლებდი, კარგად გუმბათის ქვეშ დადექი. ეგ რაღაც მადლიო. ბიჭო, მადლი, შენ თუ სიკეთე არა გაქვს გულში, გუმბათის ქვეშ კი არა. ეგ უდაბნოში არა, ბიჭო, კაცი. პირველ რიგში უნდა ქონდეს სიყვარული გვიფარი ჩვენჯერ. სიყვარული.